ასე დაიწყო ერთი კვირის წინ მუხრანის ველზე Coca-Cola-ს ქარხანაში მომავლის პროდუქტის ჩამოსხმა. Coca-Cola-ს ლიმიტირებული სერიიდან ამჯერად Year 3000. მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ბრენდის ამ სერიის დასახელებასაც თავისი შინაარსი აქვს და გემოს განსხვავებასაც თავისი ისტორია. ახალი გემოს ლიმიტირებული სერიის ჩამოსხმა მუხრანის ველზე. სოფლიოს წამყვანი ეკონომიკების ქვეყნების სხვა წარმოებებში, მათ შორის შეერთებულ შტატებშიც პარალელურად მიმდინარეობდა. ბრენდის ახალი გემო, რომელიც ბედნიერებას მთელ დედამიწაზე 1896 წლიდან ანაწილებს, სოფლიოს ყურადღების ცენტრშია. საერთაშორისო გამოცემები გემოს შეფასებამდე Coca-Cola სტრატეგიაზე მსჯელობენ და ეს ამბავი ორი წლის წინ დაიწყო. როცა დღეისთვის 252 მილიარდიანმა კომპანიამ ერთ-ერთმა პირველმა ხელოვნური ინტელექტის დეპარტამენტის შექმნა და მას შემოქმედებით პროცესში ჩართვა დაავალა. ახალი გემოს ფორმულის შექმნამდე ტექნოლოგიური და მარკეტინგული დეპარტამენტისთვის მიცემული კიდევ ერთი დავალება იყო სარეკლამო რგოლებში ხელოვნური ინტელექტის ინტეგრირება. სწორედ ამ ექსპერიმენტის შედეგად შეიქმნა შედევრის სახელით ცნობილი ვიდეორგოლი, რომლის ნაწილიც ასევე საქართველოშია გადაღებული. ეს ვიდეორგოლი ვიზუალური ეფექტია ხელოვნური ინტელექტის ნამუშევრისა. შემდეგი ეტაპი უკვე ტექნოლოგიური შედევრის დაგემოვნება აღმოჩნდა. და თუ ერთხელ მაინც გიფიქრიათ მომავალში მოგზაურობაზე, Coca-Cola დროის მანქანით მოგზაურობის შესაძლებლობას ამ ჯადოსნური ხმის პირველივე წამიდან გვპირდება. ოღონდ გადაწყვიტა, რომ ხელოვნური ინტელექტით გაეთვალა, რა გემო შეიძლება მოეწონოს ამ დიზაინი, ვთქვათ, 1000 წლის მერე იმ თაობას, რომელიც, რა თქმა უნდა, Coca-Cola-სთან ეკრება ერთად და, რა თქმა უნდა, Coca-Cola-ს სისტემებზე იქნება რაღაცნაირად ჩამოყალიბებული. ამიტომ ესეთი დიდი კომპანია, როგორც Coca-Cola, ფიქრობს მომავალ თაობაზეც, რა გემოები შეიძლება დალიოს მომავალ თაობა და ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რა გემოებით იცხოვრებს 1000 წლის მერე რაღაც თაობა. ჩვენ გვეცოდინება. ჩვენ უკვე ამ ხელოვნური ინტელექტის შექმნილი გემოთი რაღაცაა უკავშირდებით 1000 წლის თაობას. ჩვენ შეგვიძლია სურათი გადავიღოთ მასთან ერთად და მომავალ თაობას დავუტოვოთ და თქვენ იქნებით გამოსახული 1000 წლის განმავლობაში თაობიდან თაობას გადაეცემა ეს სასმელი, რომელიც თქვენ დღეს დალიეთ. სამახსოვრო ფოტოც გვაქვს და ადამიანური კრეატიულობის ჯადოსნური ქმნილებაც უკვე ხელმისაწვდომია. ახალი ფორმულის შექმნის შემდეგ კომპანიაში ამბობენ, რომ Coca-Cola Year 3000 პირდაპირი თუ იდიბი გაგებით მომავლის შეგრძნება. იმისიც, როგორ შეიძლება მომავალი იმედიანი იყოს და ბრენდის დამოკიდებულება, რომ უკეთესი ცხოვრების გემო კარგად ნაცნობ ქილაში 3000 წლის შემდეგაც შეინახება. განსხვავება არის ის, რომ რაც მთავარი არის, რომ ხელოვნური ინტელექტით არის შექმნილი და გემოები არის დასმული იმაზე წინ, ვიდრე ჩვენი გონება გაანალიზებს და მიხვდება ამ ყველაფერს. გემოები აქვს სხვადასხვა ხილის არომატების გემო აქვს, არის უშაქრო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, რომ Coca-Cola-ს უმაღლესი ხარისხის სტანდარტებით არის ნაწარმოები. სრულიად განსხვავებული გემო აქვს, რა თქმა უნდა, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ შევიგრძნოთ Coca-Cola, რომელიც იქნება 3000 წელს უკვე წარმოებაში და შეგვიძლია შევიგრძნოთ მომავლის გემო. მართლა საოცარი გემოს განსაკუთრებული ეთყობა, რომ ხელოვნური ინტელექტის ხელი ურევია მისი გემოს შექმნაში. კმაყოფილი ვარ, ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ზოგადად აქ ყოფნით. გამიცოცხლა მთელი ბავშვობის, ასე ვთქვათ, კარგი მომენტები, იმიტომ რომ Coca-Cola ხო მთელი ცხოვრება ჩვენთან ერთად არის და საუკეთესო დღეებში, საუკეთესო მომენტებში ერთ-ერთი მთავარი მოსაგონარია. ერთიანი ფორმულა მთელი დედამიწისთვის 3000 წლის გემოს შესაგრძნობად და ახალი შეგრძნებებით დროში მოგზაურობისთვის ყველასთვის ერთნაირად ხელმისაწვდომია.